მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. ძალიან საინტერესო თემა გვექნება დღეს. რა კვალი დატოვა უარყოფითმა პალასამ თქვენ ცხოვრებაზე? ვნახოთ აბა. ვნახოთ რა კვალი დატოვა უარყოფითმა პალასამ. ეს რას ნიშნავს? აი განსაცდელებმა რაც ჰქონდათ თქვენ წარსულში. რა კვალი დაგიტოვათ? ნახოთ, როგორ გზნობთ თავს და დღესაც იბრძვით თუ არა აი ამ რაღაც პალასას წარსულის, აი ამ განსაცდელების გამოსწორება, როგორ აისახა თქვენ ცხოვრებაზე. ნახოთ, წარსულის განსაცდელები როგორ აისახა თქვენ ცხოვრებაზე. რა კვალი დაგიტოვათ? რა კვალი დაამჩნია თქვენ ცხოვრებას? როგორ ხედავთ თქვენ აი ამ განსაცდელების ფონზე? მიმდინარეობს საჯარო გაშლა. ოფ, შვენიერი, აქ გამოჩნდა თქვენთვის გამოსავალი, აი ასე ვთქვათ, გამოსავალი შვიდიანის კვერთხები. როცა ადამიანი იმარჯვებს, როცა მთავარი კვერთხი ხელში გიჭირავთ და სინათლისკენ მიდიხართ და უკანიხებს ეს ყველა პრობლემა. მშვენიერი, ძალიან კარგი. მაგრამ რამდენი ადამიანი იყო ჩართული ამ პრობლემებში? პრობლემებში პირდაპირ არ ვიცი, ქაოსია წარსულში, თქვენ წარსულში. ეხლა უკვე ეს ყველაფერი მოტოვებული კი გაქვთ წარსულში, მაგრამ კუდები არსებობს მაინც. მაგრამ ეს რა შედარება? ეს არის დასუსტებული კუდები და ნუ ეხლა თქვენ ვცდილობთ რომ აღედგინოთ ეს ენერგიები. რაც შეეხება ამას, ცხრიანის თასები, ეს არის კმაყოფილება. ეხლა ამ ეტაპზე ასე თუ ისე თქვენ ხართ კმაყოფილი, ვინაიდან აი ამ წარსულის მოვლენებზე უკვე მაღლად გეხართ. აბა ნახოთ, შევეკითხოთ ეხლა ჩვენ ის ადამიანები, რომლებიც წარსულში, იმ ადამიანებმა, რომლებმაც წარსულში დაგიგეს მახე და ამ ადამიანებისგან იყო სწორედ აი ეს პრობლემები. ნახოთ, შევხედოთ ერთი. ნახოთ, ამ ადამიანებს როგორ ვხედავთ. კი ბატონო, არის ერთი პიროვნება, აი ეს, რომელმაც შეგიშალათ ხელი, ასე ვთქვათ, თითქმის აი როგორც თავისუფლების აკვეთა რაღაც აი ისეთნაირად შეგიშალათ ხელი თქვენს ნებაზე ცხოვრებაში, დაგიხლართათ ცხოვრების გზა, დაგიხლართათ პალასა და ნუ რას ნიშნავს დაგიხლართათ? თავის შკუაზე წაგიყვანეთ, თავის შკუაზე გატარათ აი ამ ადამიანმა, რომელიც ერთო პარასასურველი ადამიანია. ეს ფაქტიურად ენერგოვამპირია, ენერგოვამპირი, რომელმაც შეძლო თქვენი რაღაც გარკვეული პერიოდი თავის შკუაზე ეტარებინეთ. მაგრამ იცით როგორი პიროვნებაა? ცოტა არ იყოს მოძალადეც, მოძალადე, ნახოთ, აგრესიული ადამიანი. აბა ნახოთ, თქვენ როგორ გზნობდით თავს ამ სიტუაციაში? ნახოთ, საშინლად, აი საშინლად გზნობდით თავს. თქვენ ფიქრობდით როდის დავახცევ თავს, როდის დასრულდება ეს кошмари, როდის დამთავრდება და ასე შემდეგ. აბა ნახოთ ეხლა როგორ გამოიყურებით თქვენ. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? რაზე ვსაუბრობთ? ვსაუბრობთ აი ამ განსაცდელების, განსაცდელმა რა კვალი დატოვეს თქვენს ცხოვრებაზე. ეხლა უკვე ვსაუბრობთ აწყოზე. ნახოთ, თქვენი აწყო. ზოგჯერ გეფიქრებათ ხოლმე აი ამ თქვენს წარსულზე და აქვე მინდა გირჩიოთ, რომ არასოდეს აღარ გაიხსენოთ წარსულის აი ეს რაღაცა ძალიან ძიმე მომენტები. არასოდეს არ გაიხსენოთ. რამდენჯერაც მოვა გონებაში, იმდენჯერ განდევნეთ თქვენგან ეს ფიქრები და ჩაანაცვლეთ კარგი პოზიტიური აზრებით. გადით ქუჩაში, ისეირნეთ, ან ჩართეთ ძალიან სასიამოვნო მუსიკები, უყურეთ კარგ ფილმს და ასე შემდეგ და აი ეს აზრები კი ჩამოიტოვეთ, განდევნეთ, გაფანტეთ. ხო, ნახოთ ეხლა თქვენი განწყობა ეხლა. რამდენიცაც ეს ყველაფერი უკვე წარსულშია გადასული, თქვენ ჩანხართ როგორ? აბა მენტალურად ნახოთ როგორ ჩანხართ თქვენ. თქვენ ჩანხართ ეხლავე გაჩვენებთ
Ну, შეიძლება ითქვას, რომ აი ასე ენერგიულად, ხალისიანად, მშვენივრად, კარგად. და რაც მთავარია, ეს მომეწონა მატერიალური კეთილდღეობა ჩანს, რომელიც რგვარი სიმშვიდე მოაქვს აი ამ მატერიალურ კეთილდღეობას. ნახეთ, კიდევ ჩანს აქ ესეთი არკანია ზომიერება. ზომიერება, ეს არის პირდაპირ გირჩევთ ტაროს არკანი, გირჩევთ რომ და კარნახობთ და როგორც რჩება დარიგებას, აი ესეც გაძლევთ, რომ არ დაემორჩილოთ, არ იტიროთ წარსულზე, არ იტიროთ იმ მოვლენებზე, რაც მოხდა და არ დაგწყდეთ გული იმ წარსულის მოვლენებზე, რაც მოხდა, იმიტომ რომ ეს განსაცდელი თქვენ ცხოვრებაში მოხდა, იმიტომ რომ თქვენ განვითარებული ყავთ, თქვენ გაზრდილი ყავით სულიერად, ხო გესმით? ამიტომ არ შეგეშინდეთ აი ამ განსაცდელების, არ შეგეშინდეთ პირიქით განსაცდელები ჩვენ გვეხმარება, რომ სულიერად გავიზარდოთ. Ну, რა თქმა უნდა, გააჩნია განსაცდელსაც. ყველანი ჩვენი საყვარელი ადამიანები ჯანმრთელად იყვნენ, ბედნიერად იყვნენ, ერთად ვიყავთ და დანარჩენი არის ყველაფერი, აი რო იტყვიან სამყაროს მიერ გაკვეთილი და ასე შემდეგ. განსაცდელმა არ უნდა შეგაშინოთ. ეს ყოფითი საკითხებია, რომელიც ბევრს სჭირდება, მაგალითად, რომ გაიაროს აი ეს სამყაროს მიერ გაკვეთილი. აბა, ვნახოთ ერთი თქვენი გამოცდა, რომელიც ჩაატარა სამყარომ წარსულში. როგორ ჩააბარეთ? ვნახოთ თქვენი გამოცდა, რომელიც გამოგიგზავნათ ჩაგიტარათ სამყარომ. როგორ ჩააბარეთ ეს გამოცდა? ეს გამოცდა მინდა გითხრათ, რომ აბა, ვნახოთ ერთი ჯერ თქვენი განცდები და ისა. ოჰ, აი, ეს გამოცდა შემოკარგო ასეთი რაღაცა, ესე იგი, თქვენგან წარსულში, თქვენგან გავიდა ვიღაც, თქვენი პარტნიორი, თქვენს პარტნიორზეა საუბარი. ეს არის გამოცდა თქვენი და ამის მერე, ესე იგი, თქვენ ლამის მიყვებით აი ამ თქვენს პარტნიორს კუთში. მინდა გითხრათ, რომ გამაფრთხილებელი არკანიც ამოვიდა და მაშინ რომ გაგვეშალათ, არო, ალბათ მაშინ ამოვიდოდა ეს და შეიძლება გაგეთვალისწინებინათ რაღაც. მაგრამ აი ახლა ამოვიდა, როგორც აი გამაფრთხილებელი არკანი, რატომ არ გაფრთხილდით წარსულში თქვენ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, რომ ესეთი რაღაცა არ მოხდებოდა. გამაფრთხილებელი არკანი, პრობლემური ურთიერთობა. ამ ურთიერთობამ მოგიტანათ ძალიან დიდი უსიამოვნება და პრობლემები. აი თითქოს თქვენი ტრიუმფალური სვლა ჩანს, მაგრამ ჩამოიშალა წარსულში. ეს რაღაცა პერიოდი იყავით პიკზე, წარმატების პიკზე, მაგრამ ისიცით, ვიღაცების დახმარებით, ნუ რაღაცა ხელშეწყობებით რა, ხელშეწყობით თქვენ მიაღწიეთ აი ამ რაღაც წარმატებას, რომელიც მინდა გითხრათ, რომ არ არის სტაბილური. არ არის სტაბილური და ამას მოყვა კიდევაც ის, რაც მოყვა. ჩამოიშალა ეს თქვენი პოპულარობა, თქვენი წარმატება და მატერიალური საკითხები, რომელიც აი აქ სალვადორ დალიმ აი ესე გამოსახა, მიწიერი მატერიალური სამყარო. ეს ავადმყოფურად ჩანს დაპატარავებული, უძლური, გესმით? უძლური. და ანუ კიდევ ვიმეორებ, წარსულის ტრიუმფალური სვლა დიდხანს არ გაგრძელებულა. ნახოთ ახლა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი და როგორ იმოქმედებს აი ეს წარსულის ეს მოვლენები თქვენს მომავალზე. როგორ იმოქმედებს ეს თქვენი წარსულის მომენტები მომავალზე, ნახოთ. Ну, ნაწილობრივ იმოქმედებს, მაგრამ აქ ჩანს თქვენი მონდომება, რომ მაინც ყველაფერი თქვენ შუაზე წაიყვანოთ. აცნობიერებთ უკვე, გადაფასებაც მოახდინეთ თქვენ წარსულის ამბებში და აწყოშიც. და ვნახოთ აბა ახლა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ასეთნაირად ჩანს, თქვენი პარტნიორი, ვინც არის ახლა ან ვინც იქნება მომავალში, ჩანს ასეთნაირად თქვენს წინაშე დიდი პატივისცემით არის და ასე ვთქვათ, თვალებში გიყურებთ რა. აი თვალებში გიყურებთ თქვენი პარტნიორი, დიდი მოწიწებით არის თქვენთან მიმართებაში. ვნახოთ კიდევ აბა თქვენი მტრები როგორ ჩანან დღეს. თქვენი მტრები როგორ ჩანან, ვინც ცუდი გაგიკეთათ თქვენ.
ვნახოთ. ზოგს რა პრობლემა აქვს და ზოგს რა. ზოგს ოჯახი დაენგრა, ზოგს ფსიქოლოგიური პრობლემა აქვს. ზოგს ბედი აერია. აი რაღაც ესეთი სიტუაციებია. შეიძლება თქვენ გაიგეთ კიდევაც მათზე ინფორმაციები და მინდა გითხრათ, რომ მათ ვერ წაუვიდათ კარგად საქმე. და ეს პროცესი კიდევ გრძელდება. ეხლა კიდევ მინდა შევეკითხო რაღაც ისეთი შეგრძნება მაქვს თითქოს არ დამიმთავრებია საუბარი ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ განსაცდელები ეს ისეთი რაღაცა, აი ეს რაღაც პალასა, რომელსაც გადიოდით, რომლის უკმაყოფილოც იყავით და რამდენად დატოვა კვალი თქვენს აწმყოზე და მომავალზე. აბა ვნახოთ. კიდევ ხელახლა ერთხელ შევეკითხოთ. აი დავუშვათ მაგალითად, აქეთკენ იყოს წარსული. აი ესე. აწმყო. აწყო და მომავალი. აი ესე. წარსული, აწყო და მომავალი. ვნახოთ ერთი როგორ ხედავთ წარსულს. წარსულში მარტოობა ჩანს. მარტო მამაკაცი ჩანს. ნახეთ პარტნიორი, რომელიც ეხლა მარტო ჩანს. ადრე იყო თქვენთან. აი ამ პიროვნებას ჰქონდა თქვენთან ურთიერთობა. აი უზის კვერთხები ჩანს. ეს პიროვნება გამოჩნდა, როგორ იცით, აი ეგოისტი. ეგოისტი ადამიანი ძალიან ისეთი უხეში აზრებით. ძალიან პატივმოყარია, ამბიციურია, ძალიან ქალის უპატივცემულოა, უხეშია. აი რო ეტყვიან, როგორ გითხრათ, არასასურველი, არასასიამოვნო პიროვნება. Ну, აი ესეთი პიროვნება ჩანს წარსულში თქვენთან ერთად. კონდათ ურთიერთობა, მაგრამ ვაი იმ ურთიერთობას. აბა ვნახოთ ახლა აწყოს როგორ ხედავთ. აწმყოს. აწყოს ხედავთ ასეთ ნაირად. არ არის გამორიცხული, რომ ეს ადამიანი თქვენ მოგიბრუნდეთ, შეიძლება მოგიბრუნდათ კიდევაც, მაგრამ თქვენ არღებულობთ. არღებულობთ ამასთან დაკავშირებით, ნერვიულობთ. ეს ნერვიულობა ყველაფერი გაივლის, როგორც кошмарული სიზმარი ისე წავა წარსულში და რაღაც ძალიან დიდი გამონათებაა, იცით? აი ნახეთ. სამყარო თქვენთან არის. თქვენი წუხილი ჩანს, აქ თქვენი ფიქრები ჩანს, მაგრამ ისეთი ფიქრები, რომ ლამის ავად გახდეთ, ნახეთ მატრასია. ლამის ავად გახდეთ, მაგრამ ფეხებთან ანგელოზი გიზით. ანგელოზი, რომელიც მაუწყებელია იმისა, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ ეს დღეებიც გაივლის. და მართლაც, აბა ვნახოთ ერთი მომავალი, ეს დღეებიც გაივლის, ხო? ეს დღეებიც გაივლის, კი ბატონო. გაიარა ასეთნაირად პარტნიორი თქვენგან წავიდა, მაგრამ ეს დიდი რამ სულაც არ არის თქვენთვის, პირიქით განთავისუფლდით და ვნახოთ აბა ცოტა ნერვიულობთ, როგორც დასრულებულ ურთიერთობაზე, აი რაღაც ასე ნერვიულობა ჩანს. და ვნახოთ ერთი, აი ნახეთ პარტნიორის გასვლა საბოლოოდ და თქვენი ნერვიულობა. ამაზე არ ღირს ნერვიულობა. სამყარომ გაიყვანა ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან და რაღა გაქვს ანერვიულ პირიქით უნდა გიხაროდეთ. ნახოთ ება ეხლა მომავალი თქვენი. თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი ნახოთ. აჰა. რამდენადაც ტარო ძალიან შორ პერიოდებზე არაზუსტ ინფორმაციას იძლევა, ან საერთოდ არ იძლევა. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ აი ეს პიროვნება, ეს სიტუაცია გადადის წარსულში და თქვენი სურვილი, რა სურვილიც გაქვთ, ეს სურვილი გისრულდებათ. ო, რა მაგარია. ნახეთ ვინ დგას თქვენს გვერდით. აი ესეთი პიროვნება, მონეტების მეფე, რომელიც ღვთისმადლია ნამდვილი მომავლიდან. ეს უკვე მომწონს, ეს არის ნამდვილი საჩუქარი სამყაროდან. იმისათვის, რომ როგორ არის მოწყობილი ცხოვრება, ხო ხვდებით, ხან ჩავდივართ, ხან ავდივართ, რაღაცა ცხოვრება კიბეაო, ზუსტად ეს არის. თქვენ წარსულში
არ გაგიმართლად გრძნობებში და ურთიერთობაში, სამაგიეროდ მომავალში სამყარო გიმზადებთ ასეთ საჩუქარს. შეიძლება უკვე ეს დაწყებულიც კია, შეიძლება უკვე გაიცანით კიდევაც ეს ადამიანი და აი როგორც ღვთისმადლი ისე ჩანს რა, საჩუქარი ადამიანი შეიძლება იყოს საჩუქარი, რა თქმა უნდა შეიძლება იყოს. აი ასე შემოკარგებო, იყავით ბედნიერად და კარგად და გიხაროდეთ ეს ურთიერთობა და გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას. მოკლედ, აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა თქვენთვის, შემოკარგებო და განვიხილეთ რა. პალასა, რომელმაც უარყოფითი პალასა, რომელმაც ზეგავლენა მოახდინა თქვენს მომავალზე, იმ განსაცდელებმა და იმ რაღაცა მოვლენებმა, უარყოფითმა მოვლენებმა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, შეაფასეთ ვიდეო, თითოეულ თქვენი ლაიქი იქნება უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა პირველ რიგში, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.